Now, Newer's Day, to celebrate, and the child has come, can't the hearts to give away, and the first of spring, the song to sing. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, მუსიკის მოყვარულებო. დღეს უდიდესი და უძვირფასესი დღეა მსოფლიოს მუსიკალური სამყაროსთვის, რამე თუ 13 მაისი უდიდესი და გენიალური ლეგენდად ქცეული უკვე დაახლოებით 20-30 წელია მის შესახებ ლეგენდები და დაუსრულებელი მისი ქება დიდება გვესმის ყველას მისი უმაღლესი შემოქმედებისა გამო. ეს არის პიროვნება
დღეს იუბილეა 13, როგორც გითხარით, მაისი 70 წლის შესრულდა, სრულდება. Stevie Wonder-ი, ეს გენიუსი, ეს გენიალური, ეს სასალმოქმედი პიროვნება. მისი სრული სახელი არის Steve Lent Hardway Morris. მისი დედა ლულა ბავშვობაზე ყვება მის ბავშვობაზე, რომ მე რაღაცსაც გრძნობდი, რომ ტკივნეული იქნება მისი დაბადება, იმ ხრივო, რომ უკვე მე 8 თვეს რომ მივაღწიე მე მშობიერო, ისო სტივის და ესე იგი უნდა დაბადებული იყო, უკვე ტკივილები ვიგრძენიო და ცოტა ადრე შობეო. ესე იგი მოგეხსენებათ, რომ სტივი ვანდერი წარმოადგენდა ღარიბი მშობლების ოჯახს და მისი დაბადებაც მოხდა ღარიბების კვარტალში, ღარიბების კლინიკაში მიჩიგანში, ქალაქ მიჩიგანში, სადაც იგი დაიბადა და შესატყვისად იმისა, რომ იგი, ესე იგი, ვერ მოხდა იმ კლინიკაში, სადაც ნორმალურად, ნორმალურ პირობებში დაიბადებოდა და მართლაც მოხდა ისე, რომ აგერ მოგახსენებთ, რომ იგი ბრმა მას ასე დაუზიანეს თვალის გარსი, დაუზიანეს მხედველობა და იგი ცოცხალი კი დარჩა, მაგრამ დარჩა უსინათლოდ. როდესაც სტივმა უკვე დაიწყო მოძრაობა, ფეხზე დგომა, სიარული, საუბარი, დედა ბოდიშსაც უხდიდა და ეუბნებოდა, რომ შვილო, ნუ განიცდი ძალიან ამას, ეს შენ არ ახარ მარტო, ძალიან ბევრნი არიან, აგერ არიან მუსიკოსებიც, არიან სხვადასხვა ფენის წარმომადგენლებიც და თქვენ წარმოიდგინეთ, მაშინ იმ პერიოდისთვის რეი ჩარლზიც ახსენა, როგორ გასაოცარიც არ უნდა იყოს, რეი ჩარლზი მოგესენებათ 20 წლით უფროსია სტივ ვანდერზე და შენო გული ნუ მოგიკვდება ამაზეო, ყველაფერს დაგეხმარები მე, შენ ყოველ მხრივ არაფერს არ მოგაკლებო, ერთადერთი შვილი ხარ ჩემიო და მე ყველაფერს გავაკეთებო და მართლაც დედამ ყველაფერი გაუკეთა შვილს, რამე თუ შეამჩნია უკვე 5-6 წლიდან, რომ სტივ ვანდერი დასარტყამ ინსტრუმენტებისკენ, ესე იგი საქმე რაშია, მუსიკას რომ მოისმენდა იქით, ასე ვთქვათ, კოუზებით თუ რაღაც სხვადასხვა საშუალებებით, ცდილობდა რომ რითმში გაყოლოდა ამ მუსიკალურ თანხლებას და მიყვებოდა და უკვე სანათესაო მეზობლები თუ თვით დედაც გრძნობდა რომ რაღაც ღვთაებრივი მუსიკალური ნიჭით მოდიოდა და რითმისა სრულყოფილი ცნობა და ფლობა ჰქონდა ამას და დედამ გადაწყვიტა რომ მისთვის შეეძინა მუსიკალური დასარტყამი ინსტრუმენტი, მაგრამ ხელმოკლეობის გამო მან ეს ვერ შეძლო, მაგრამ გუბნაე გარმოშკას ეძახია, ხო გარმონიდან, ესე იგი პატარა გარმონი მოგესენებათ, თუ რა დიდებულა და როგორ ბავშვობიდან უკრავდა, განუწყვეტელი და სულ თანხლებია ეს გუბნაე გარმოშკა იმისთვის, სტივ ვანდერისთვის და მან დაიწყო, ესე იგი აი ამ გუბნაე გარმოშკაზე დაუფლება და დაიწყო მუსიცირება, ასე დავარქვათ. უკვე შემდგომ ღმერთისა წყალობით და ღმერთს დიდი მადლობა, აი მეც დიდად როგორც ფანიც მისი, სტივ ვანდერისა და მოგახსენებთ, რომ ჩემი ეს დამოკიდებულება მის მიმართ განაპირობა იმანაც, რომ ჩემი მუსიკალური, ასე ვთქვათ, 50 თუ მეტი წლები ჩემი მოღვაწეობისა მუსიკაში და იმ სფეროებში მე უდიდესი პატივისცემით განსჯვალული აი იმ გენიალური მომღერლების მიმართ და ამ გენიალურ მომღერლებში მე აი წამოვწევ მაინც სტივ ვანდერს, იმადაც რომ თქვენ მიმიხვდებით, არც ჩემზე ნაკლები არ გაქვთ თქვენ ინფორმაცია, დღეს ინფორმაციის წყარო ვიკიპედიები და ბიოგრაფიისა აგერ მოძიებით გვაქვს ჩვენ ძალიან ხშირი და მე როგორც არა მომძიებელი მისი ბიოგრაფიებისა და ვიკიპედიისა შემსწავლელი, არა მე მისი ცხოვრების
ძალიან დეტალური მომენტები მაქვს შესწავლილი, რაც განაპირობა ჩემმა უდიდესმა სიყვარულმა, სიმპათიამ, დამოკიდებულებამ, ამ გენიალურ პიროვნებაზე, ამ გენიალურ ფილიგრანული ტექნიკით დაჯილდოებული 4 ოქტავისა მქონე მომღერლისა, 2000 სიმღერის შემქმნელისა, თვით არანჟირებებსაც რომ თვითონ უკეთებს თავის სიმღერებს, ჰქონდა მას კვინსი ჯონსისგან და ელა ფიჯერალისგან, ძუკ ელინგტონისგან და ძალიან ბევრისგან, რომ სტივ მოდი და სხვა მუსიკოსებსაც და არანჟირების ავტორებსაც შენ გააცნე შენი ხელოვნება და სთხოვე რომ ისინი დაგეხმარონ შენ და ხელწერა რომ შემოვიდეს მათიც, რამე თუ შენი აი ეს უმდიდრესი შემოქმედება, უმდიდრესი შემოქმედება სულ კიდე უკეთესად და უკეთესად გაიჟღერებს, რამე თუ უკვე როდესაც მრავალი დიდი შემოქმედი შემოვა შენთან, აი ამ საერთო უდიდესი საქმისა, ერთად კეთებისა და აი მსოფლიო არენაზე გატანისა, უკვე შენ ხარ გასული მსოფლიო არენაზე და უკვე მოპოვებული გაქვს და თქვენ წარმოიდგინეთ, პირველი გრემი 11-12 წლის ასაკში მან მოიპოვა, ну ეს ну რაღაც სასწაული, ეს სხვა შორის 25 გრემი რეიჩალზმა, 23 გრემი მოიპოვა თავისი ცხოვრებიდან და სტივ უანდერს 25 და მე გადახვევა რომ არ მომიწიოს ძალიან, ესე იგი იმ ბავშვობის ხანას დაუბრუნდები და მისმა მეზობლებმა და მადლობა მეთქი მოგახსენეთ, განმეორდება ცოდნისდედა, მადლობას მოახსენე მე იმ იმას იმ მეზობლებს სტივ უანდერის ოჯახისას, რომლებიც გადადიოდნენ სხვა სახლში, ალბათ უკეთესი პირობები ნახეს და რადგან ნახეს რომ სტივ უანდერის აი ასეთი დამოკიდებულება და ასეთი ნიჭიერება მათაც ცნეს, ესეც ალბათ მუსიკალური ოჯახი იყო, რახან ინსტრუმენტი ჰქონდა და მაშინ იმ პერიოდში ეს 50-იანებში და 60-იანებში უფრო მეტად ინსტრუმენტები, ну დღესაც ჩვენ ხო და დაუტოვეს, ესე იგი პიანინო დაუტოვეს სტივ უანდერს და უკვე დაიწყო მისი აღმავლობის გზისა პირველი ეტაპები მუსიცირებისა და არც მარტო იმიტომ, რომ რა თქმა უნდა ბევრი მელომანი, ბევრი მუსიკოსი დღესაც რომ დავსხდებით ხოლმე, არც მარტო საქართველოში ძალიან უყვართ სტივ უანდერი, მისი შემოქმედება მე ძალიან მიხარია ეს და მეამაყება. მე ეს ამერიკა თუ სხვადასხვა ქვეყნებში შეხვედრა და თქვენ წარმოიდგინეთ, არ მინდა რომ გამორჩეს ორადორი მუსიკოსი სტივ უანდერი და უიტნი ჰიუსტონს ათეული წლების განმავლობაში ჩემი ყოფნის დროს 70-იანების შემდეგ თუ 80-იანებში მესმოდა მე ყურშიც მრავალი ამერიკელისა, თუ არც მარტო ამერიკელისა, ასევე სხვადასხვა ჟურნალები და გაზეთებით, რომ სტივ უანდერს და ჰიუსტონს უწოდებდნენ This is Air of America, ეს არის ჰაერი, ეს არის სუნთქვა ამერიკისო, ეს მომღერლები, ეს ორი მომღერალი იყო, აი ეს წინწამოწეული ყავდათ, რა თქმა უნდა მე რეიჩალზეც თავის დროზე რეიჩალზი მაგრამ და მარა მე ეს დავამახსოვრდა, რამე თუ მე ვიყავი თვით შემსწრე და თვით მსმენელი აი ამ გამოთქმებისა და თვით მკითხველი, წამკითხველი აი სტატიებისა, რომ ასე წერდნენ სტივ უანდერს, შექმნილ სტივ უანდერის ამ გენიალობისა. იგი როგორც გენიალური კომპოზიტორი, ნუ ჩამთვლით მე რომ რაღაცას ვაჭარბე. მე მას შევადარებდი საოპერო მუსიკის გრანდებს, კომპოზიტორებს. ვერტი შევადარებდი. შევადარებდი ბიზეს, შევადარებდი კიდევ აგერ კლასიკური მუსიკისა წარმომადგენლებს, ბახი, მოცარტი, შუბერტი. ის მე ვიცით როჩა მოთვალო ხოლმე, ის შორს წავალ მე, ძალიან შორს წავალ, მაგრამ ხვდებით მე სად მიმყავს საუბარი. საქმე რა შეიძლება, ეს დიდებული კომპოზიტორები წერდნენ მუსიკას, მაგრამ ლიბრეტო და ლირიკა იყო უკვე სხვა, აი ამ ხელოვანების, ამ წერლებისა, პოეტებისა, და ისინი ეხმარებოდნენ და ისინი ერთად
თხზავდნენ და ერთად შეკინძავდნენ იმ დიდებულ გენიალურ შედევრებს, რომელიც ჩვენს, ჩვენამდეც მოვიდა, ჩვენს ასე გავნათლდით და ასე ამაღლდით აი იმ დიდებული გენიალური ხელოვანთა შემოქმედებით, უდიდესი შემოქმედებით. და აი თქვენ წარმოიდგინეთ სტივ ვონდერი. მისი მუსიკა, მისი ლირიკა, მისი არანჟირება, მისი ვოკალური შესრულება, მისი 4 ოქტავა და წარმოიდგინეთ 4 ოქტავაში სიმღერა, ეხლა ისე არ გამოვიდეს თავის ქებაში, 3 ნახევარ ოქტავაში მე იციან ჩემმა მეგობრებმაც, ფანებმაც, რომ მე დიდი პერიოდი, დიდი ხანი ჩემი მოღვაწეობისა, ფარფლები, ლედ ზეპელინები, ჩიკაგო, სიმღერები, რომლებიც დაახლოებით 3-3 ნახევარ ოქტავამდე ჟღერდნენ, აი ეს მოთხოვნილება იყო, მე მღეროდი ამ სიმღერებს, ხო და ეს ურთულესი შესასრულებელია. და სტივ ვონდერი აგერ 4, იმას სულ მაკი მოგეხსენება, 5 ოქტავის მომღერალი. ხო და ვონდერი აი ამაშიც და მისი მუსიკალობა და მისი ეს გენიალურობა იმაშიც იყო, რომ იგი თვით ლირიკას, ამ სიმღერების შინაარს არ იყო დაშტამპული. იცით, დღეს რომ ჩვენ ვამბობთ და მეც ლირიკის მონავარ და ჩემი სიმღერებიც, ესე იგი, რამდენი სიმღერა მაქვს, ათასობით სიმღერა მაქვს ნამღერი, ნუ გაგიკვირდებათ, იმიტომ რომ მე მქონდა ეს ბედნიერება, რომ იქ რომ მუშაობდი, მე უცხოეთში, ამერიკა თუ ავსტრალია, სხვადასხვა ადგილებში რომ მუშაობდი, იქ მოთხოვნილებები იყო სხვადასხვა ენის და კუთხეების წარმომადგენლებისა, უცხოელებისა, რომ მე მემღერა იტალიურად, ესპანურად, ინგლისურად, არაბულად, ებრაულად, ბერძნულად და ახლობით 22 ენაზე მომიწია. ხო და წარმოიდგინეთ, რომ ამ პიროვნებამ და ეს ყველაფერი ასაც ღეროდი ხომ ძირითადში სულ სიყვარულზე, ძირითადში, იმიტომ რომ დამეთანხმებით, რომ სიმღერები ძირითადში 1000%-დან დაახლოებით 70, დაახლოებით 100%-დან ასე დავარქვათ, 80% მაინც სიყვარულზეა, იმიტომ რომ სიყვარული აგვამაღლებს და სიყვარული ზე რომ ღერი ვართ, სხვანაირად სხვაგანაც ყველაფერი. მაგრამ სტივ ვონდერმა რა ქნა, ესე იგი, ალბათ ეს ჩემი დაკვირვებითაც არის, რომ მისი უდიდესი ტკივილებიდან გამომდინარე, რომ იგი ართვლიდა, მე ვხედავდი იმისა, რომ თავისთავად უბედურად ართვლიდა. იგი შეიძლება მას ბავშვობის წლებში უნდოდა ის, რომ სხვებივით ყოფილიყო, სხვები ხედავდნენ და სხვები უყურებდნენ ყველაფერს ამ თვალსაწიერით. იგი ისინი ხედავდნენ ყველაფერს, რაც კი ჩანს, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ სტივ ვონდერს აი ამ ხრივ, რომ ესე იგი დააკლდა და ამ ხრივ, რომ იგი ინვალიდი გამოდგა, მაგრამ სმენა, ყურისმენადობა. მე თქვენ წარმოიდგინეთ, რაღაც საოცარს ვიტყვი, ვინც არ იცის და ვინც იცის დამეთანხმება. კალათბურთს თამაშობდა იგი. ბავშვები ლიტუჩში მიშს ეძახდნენ. კალათბურთს თამაშობდა, ესე იგი, ისეთი განვითარებული ჰქონდა ყურთა სმენა, წარმოიდგინეთ, ხო და აი დაუბრუნდები იმას, რომ იგი ტკივილებიდან გამომდინარე ცოტა მერე მის ტექსტებშიც გამოხატა, ბევრგან. მერე ერთ-ერთ სიმღერაში, იცით, ისიც გამოხატა, მე მღერი ვარ ამ სიმღერას, მე მოგვიანებით მოგასწვით ამ სიმღერას, დაუწერა თავის მეუღლეს, არ მინდა გამომრჩეს და რადგან მივედი მე ამ ასე ვთქვათ, მისი ოჯახის ხუთი ცოლი ყავდა, ხუთი, ესე იგი, 9 შვილი ყავდა 5 ქალისგან, სტივ ვონდერს. ბოლოს მოიყვანა 3 წლის წინ, მოიყვანა 42 წლის მეუღლე, თქვენ წარმოიდგინეთ, მან 67 წლისა მოიყვანა 42 წლის მეუღლე და როგორ განიცდიდა იმას, რომ ეხ დედა ჩემო, ჩემო ლულა, გენაცოლოსო, ჩემი თავიო, ნეტა, ცოცხალი მყავდე, 2006 წელს გარდაიცვალა მისი დიდებული, რა თქმა უნდა დიდებული, რომელმაც ეს ღვთაებრივი ხელოვანი დაგვიტოვა ჩვენ და გვაჩუქა და გვიშვა. და ჩემო დედიკო, ნეტა, შენ ცოცხალი იყო, იცი რატო?
თუნდაც იმიტომ რომ მე ვინც მოვიყვანე ეხლაო შენო შენს თანხმობას და მე ვიცოდი და დარწმუნებული ვიქნებიო რომ შენო როგორ გაგეხარდებოდაო და როგორ მოგეწონებოდა ჩემი ეს ახალი მეუღლეო თქვენ წარმოგიდგინეთ გახსოვთ ალბათ მე ეს იმერაც ნამღერი მაქვს Steve Wonder's Ebony and Ivory. Მოგახსენეთ Ebony and Ivory, ეს შეეხო შავი შავკანიანებისა და თეთრკანიანების მეგობრობას. რომელი სიმღერაც, ესე იგი, წლების განმავლობაში ჩარტებში არც მარტო ამერიკისა, არამედ დიდი ბრიტანეთისა და ევროპის სხვადასხვა ქვეყნების ჩარტებში იკავებდა პირველ ადგილს, როგორც I just called to say I love you. და მე დიდის რა თქვა ახლა ისე არ გამომივიდეს სხვა ფიღა ზოგიერთმა არ მიიღონ ისე რომ სიამაყის გრძნობა და რაღაც ტრაბახით მაგრამ მოგეხსენებათ და ტყუილის თქმის უფლებას თქვენ არც მე არ მიცემ ჩემს თავს და არც თქვენ ნუ მომცენთ I just called to say I love you მოგეხსენებათ რომ საქართველოში ღეროდი მე ისინჩი ლავლის ამას გიყვებით მე 20 30 და 35 წლის წინ ეს სიმღერა მან პოლ მაკარტნისთან ერთად ჩაწერა და სწორედ ძალიან აქტუალური იყო და ეხლაც აქტუალურია მისი სიმღერები მე გამოყოფდი ძირითადში არც მარტო იმ სიმღერებს რომელი სიმღერებიც მეც ნამღერი მაგ და ჩაწერილი მაგ ბევრი მისი სიმღერა მაქვს დაახლოებით არ მოგატყუებთ და დაახლოებით 10-12 სიმღერა მე ნამღერი მაქვს ჩაწერილი ნაკლები რა თქმა უნდა ერთ-ერთ სიმღერას მე რამდენიმე სიმღერა თანხლებად მოყვება რა თქმა უნდა მოისმენ თქვენ ჩემი შესრულებით აი ფონად წამოვა მოგხსენებათ მარტინ ლუთერ კინგი რომელიც შავკანიანთა უფლებების დამცველი იყო და მე სიმღერას ნამღერი მაქვს Happy Birthday to you გახსოვთ ხომ ეს სიმღერა გენიალური სიმღერა და თქვენ წარმოიდგინეთ ყოველი წლის მესამე ორშაბათს Steve Wonder Martin Luther King's რომელიც მოკლეს მოგხსენებათ როგორ მოკლეს უძღვნის Martin Luther King's ამ სიმღერას და მიყავს გადაცემა მარტინ ლუთერ კინგზე. Turning the mirror
very slowly picking me apart. Try to tell myself I have no reason with your heart. Just the other night while you were sleeping, I very hardly whisper someone's name. But when I ask you all the thoughts you're keeping, you just say nothing's changed. Well, I'm a man of many wishes, hope my premonition receives. But would I really feel my eyes won't let me hide, 'cause they always start to cry. This time could mean goodbye, goodbye. Oh, I'm man of many wishes, I hope my premonition misses. But would I really feel my eyes won't let me hide, 'cause they სამხრეთ აფრიკის პრეზიდენტმა ნელსონ მანდელამ თავისი აღტაცება, სიმპათია, გაოცება და დიდი სიყვარული გამოხატა სტივი ვონდერისადმი იმითაც, რომ მას უწოდა შვილი. შენ პირველი ხარო, რომელსაც მე არა ჩემ შვილს უწოდა შვილიო და დიდ სიყვარულს გიცხადებო. Ну, ალბათ ხვდებით რატომ, რამე თუ რაც აფრიკას და შავკანიანებს არც მარტო სიმღერით, არც მარტო პოპულარობით და არც მარტო სტივანდერმა თავისი ამ გენიალურობით სახელიც მოგხსენებათ, ტონი ბენეტი ვანდერფულს ეძახდა 46 მომღერალი გენიოსი მომღერლებმა დაიპყრეს ეს სიმღერა და მოგვაწოდეს ჩვენ და თქვენ წარმოიდგინეთ და მეთანხმებით, რომ მან მისი როლი ამ სიმღერაში გაიხსენეთ. ეს ხომ 85 წელს იყო პრემიერა და დღესაც აქტუალურია ეს სიმღერა, რომელმაც მოხსნა რეკორდების რეკორდი და მე ვიტყოდი, რომ ასეთი გენიალური სიმღერა, ეს კვინსი ჯონსი ურევი აქ, მაიკლ ჯექსონი ურევი აქ, ლაინელ რიჩი ურევი აქ, გენიალური რეი ჩარლზი, რამდენი ჩამოთვალო, ვიღაც გამორჩება, რომ არ ეწყინოთ, მაგრამ თქვი, რომ 46 სუპერ ვარსკვლავი ურევია და თქვენ წარმოიდგინეთ, მანამ ვანდერი იმღერებდა და მანამ სოლირებას მოახდენდა, მის წინ გამოვიდა დაახლოებით 15-20 მომღერალი და მას და მან ჰარმონიის უზადო წოდნი და მისი უზადო ნიჭიერებით სულ სხვანაირად, სულ ახლებურად არ გამოიმეორა არც ერთი ტექსტი და არც ერთი ნოტა არ გამოიმეორა მის წინ ნამღერი მომღერლების მიერ, გენიოსების მიერ და მან და კულმინაცია იყო მისი და სპრინგსტინის მისი, რა თქმა უნდა, აი ეს დაწყება ამ თავისი სოლირებისა და სპრინგსტინისთან ერთად ის დუეტი, რომელიც მერე ბოლოს რეი ჩარლზმა და თვით 46-მა გენიალურმა მომღერალმა უკვე კულმინაციაში, ტუტიში შეიყვანეს ეს ყველაფერი და ასე დაამთავრეს. Thank you.
wonderfuls. ხო და არც მარტო ამით, იგი ასობით მას ასობით მილიონი აქვს. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არ არის ხმამაღლი სიტყვების ნამდვილად არის გაჭირვებული აფრიკელებისთვის და არც მარტო აფრიკელებისთვის, შავკანიანებისთვის და წარმოიდგინეთ თქვენ რომ აპირებდა აფრიკაში გადასვლას. მაგრამ იმის ფიქრით რომ შეიძლება და ჩარჩენილიყო და დაეკარგა მას იმ ათეული წლების განმავლობაში უკვე მოპოვებული ფანები და მსმენელები და ის მუსიკალური სამყარო იმ თავისი კოლეგებიდან გამომდინარე და ვერ გადაწყვიტა, როგორც მან ვერ გადაწყვიტა, საინტერესო მომენტს გეტყვით, სინათლის დაბრუნება, რომელსაც თავაზობდნენ რამდენჯერმე სხვადასხვა ქვეყნები. თავაზობდნენ, ეს იყო ექსპერიმენტის დონეზე, მაგრამ კი არ თავაზობდნენ იმას და გარანტიას კი ვერ აძლევდნენ იმისას, რომ მას აღუდგებოდა მხედველობა. არა, სათვალეში უნდა ჩაედგათ მათ აპარატი და ელექტროდენებით, ესე იგი მას ექნებოდა აღქმა და უფრო მიახლოვებული დაახლოებით აი იმ პერსონისადმი და იმ პიროვნებისადმი უფრო რაღაც სიახლოვე, უფრო დანახვის მომენტი უფრო გაადვილდებოდა ეს ყველაფერი. მაგრამ როგორც წავიკითხე, თქვენ წარმოიდგინეთ, ეს მე მახსოვს ფიოდოროვის, თვითონ სვიატოსლავ ფიოდოროვისგანაც მე 10 თვე მომიწია ინგლისში მის კლინიკასთან მუშაობა. უბრალოდ მე როგორც არა ოფთალმოლოგი, არამედ ანსამბლი მყავდა და მე მღეროდი იქ იმ კლინიკაში, იმ გემზე, პეტრე პირველზე, და მე მახსოვს ფლოქსის კურნალებიდან და თვით სვეტოსლავ ფიოდოროვისგან და მისი მეუღლისგან, რომ ფიოდოროვმა შესთავაზა სხვათა შორის, იმიტომ რომ იმ პერიოდში სვეტოსლავ ფიოდოროვი იყო ძალიან მაღალ დონეზე, მე მომბობა მას 91 წელს, რომელმაც ჩემს გემზე მე რამდენიმე წელი მუშაობ პეტრე პირველზე განათავსა და ლაზერით აკეთებდა ოპერაციებს და შესთავაზა სტივანდერს, მაგრამ მან ვერ გარისკა. თქვენ წარმოიდგინეთ, ვერ გარისკა და ასე განაცხადა, რომ მე ვერ გარისკავ ამას, რადგან თუ მე არ ვიცი რა მოხდება. მე მთელი ჩემი ცხოვრება 50-60 წელი, ეს ხდება დაახლოებით 10 წლის წინ, 20 წლის წინ შეეთავაზებინათ მისთვის და მე შევეგუე მე ამ ასე ყოფას. მე არაფერი დისკომფორტი არ მაქვს, მე ყველაფერს ხედავ, მე შემიძლია დახატოთ კიდეც, დამიდექი წინ და მე დახატოთ კიდეც, თუგნებავთო, მე ხედავ ამას ყველაფერს, ყველაფერი მესმისო და მე ბედნიერი ვარ. რა თქმა უნდა, იგი გამოხატა და ბედნიერებას იმით, რომ ამ სიმღერამ და ამ დიდმა პოპულარობამ ეს ყველაფერი სრულყო და ესე ყველაფერი ესე მაღალ დონეზე წარმოაჩინა. მე ასეთი, როგორც მოგახსენეთ, ქვეყნის მომღერლები, მუსიკოსები, მე არ მინდა გამომჩეს, რომ იგი ეთაყვანებოდა და კუმირი იყო მისთვის მისტერ დიუკ ელინგტონი, რომელზეც მან შექმნა სირ დიუკი და სიმღერა მოგეხსენებათ, ნეძღეროდი ამ სიმღერას და მიიღო ოსკარი ამ სიმღერაზე. თქვენ წარმოიდგინეთ, მოგახსენეთ 25 გრემი, მოგახსენეთ როკენროლების დიდების დარბაზში, ეს უკვე ბარაკ ობამამ მიანიჭა მას ეს დიდება. მრავალნი არიან ამ ესე იგი დიდების, ეს როკენროლების დარბაზში, დიდების დარბაზში, პარალელურად როგორც უდიდესი კომპოზიტორი ამ კომპოზიტორებისა, უდიდეს ასე ვთქვათ, წოდება მიანიჭეს მას, როგორც უდიდესი კომპოზიტორი და დიდებისა კომპოზიტორებისა შეიყვანეს, თქვენ წარმოიდგინეთ. და ობამა მიანიჭა პარალელურად, არ მინდა გამორჩეს, გერშვინის პრემია და
მინდა კიდევ დავამატო, რომ მისი შეიძლება ერთი პერიოდი ბევრი დამეთანხმოს იმაში, რომ თქვათ, რომ მისი 2000-ვე სიმღერა შეიძლება ამის არც თქმა, მაგრამ და არც იმის თქმა, რომ ქონდა მას პატარა-პატარა ჩავარდნები, მაგრამ არა ჩავარდნები იმის გამო, რომ არა, იგი ძიების პროცესები ქონდა მას, თუნდაც აი ბადერის ეთაყვანებოდა, იმიტომ რომ იგი წლების განმავლობაში იგი რაცხეს საუკეთესო დასარტყმელ ინსტრუმენტების მფლობელ მუსიკოსად. და აი ამ პერიოდში, იცით, 20-30 წლის პერიოდში მას ჰქონდა ის პერიოდები ექსპერიმენტებისა და რაღაც ფილიგრანულ დონეზე უკრავდა იგი დასარტყმელ ინსტრუმენტზე, რომ შეშურდებოდა, რა ვიცი, ვინა გენიოსებს შეშურდებოდათ. და აი ამ პერიოდში იყო, და იმ პერიოდში იყო, რომ იგი, ესე იგი, არანჟირებებს რომ აკეთებდა თავისივე სიმღერებისა, ცოტა ჩამორჩა იმას, რომ ესე იგი ის კოლეგები და ვაი კოლეგებიც უკვე ხო იცით, ხდება ისე, რომ ყველა ზოგს თეთრი შური აქვს, მაგრამ ბევრს შავი შურით უკვე მის ენას წარმოსწდება, მის წამო უარდება ის, რომ რაღაცა და აუგად მოიხსენიებდნენ და კილავდნენ ვანდერს, მაგრამ ეს არ იყო მისი ჩავარდნა, ეს იყო ძიების პროცესი იყო. მაგრამ და წარმოიდგინეთ, 30 დისკი გამოუშვა ერთმანეთზე უკეთესი და შედევრები და მე ამაყება, რომ 99 წელს მე მზად ვიყავი მის კონცერტზე ჩვენს დიდებულ საქართველოში, უნდა შემდგარიყო მისი ერთადერთი და განუმეორებელი კონცერტი, მაგრამ მოიხსენებათ და მეც მომეხსენება და ჩემ და საუბედუროდაც და თქვენ და საუბედუროდაც ჩემო ძვირფასო ფანებო და მუსიკისა, აგრეთვე სტივ ვანდერის შემოქმედებისა მაღალო შეფასებლებო და დაფასებლებო. მოხდა ისე, რომ ჩვენ ის ტკივილი 99 წლის აპრილისა, ზუსტად აპრილში უნდა ჩამოსულიყო, ამის გამო, აი ამ ჩვენი, აი ამ ტკივილიანი დღეებისა გამო სტივ ვანდერი აქვე ჩამოვიდა, ჩავიდა პოლონეთში, დაესწრნენ ბევრნი წარმოადგენო. მე ამ პერიოდში რუსთაველზე მუშაობდი, გემზე, და გემის კაპიტანს თხოვე, რომ ერთი კვირით უნდა დაგეთხოვოთ მეთქი რა, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ჩემი კუმირია სტივ ვანდერი და ის დამეთანხმა, იმიტომ რომ ხედავდა, რომ როგორი სიკეთით ვღეროდი მის სიმღერეს, როგორი სიყვარულით ვღეროდი და არ გამიმართლა ამ მხრივ. და მიუხედავად იმისა, რომ მე ძალიან ბევრი გენიალური მომღერლებისა, ბენსონის ორ კონცერტზე ვარ დასწრებული ცოცხლად, რეი ჩარლზისა, ჯეიმს ბრაუნისა, სტინგისა, საწავიდე, ესე იგი, მერაი კერის, ჰიუსტონის, აი ეს ქვეყანა, მაგრამ დიდად გამიცდი, რომ ამ გენიალური მომღერლის და მე ვიტყოდი, რომ მე-20 და 21 საუკუნის, რა ვიცი, კიდე იბრალდება მსგავსი სტივ ვანდერისა, გადაჭარბებულად დამეთანხმებით, იცით ვინც, აი ასე ფანატურად ხართ შეყვარებული სტივ ვანდერის შემოქმედებაზე, მის პიროვნებაზე, მის თავდაბლობაზე, მის მოკრძალებაზე, მის დიდ სიყვარულზე ხალხის მიმართ, ერების მიმართ, მის დიდ უდიდეს სიყვარულზე თავის შემოქმედებაზე, და რომ გამოვა და აღარ უნდა წასვლა, უფრო მეტი და მეტი უნდა. სოფლიოს უნდა რომ კლავ და კლავ დაამახსოვროს თავის ფანებს და მთელ სოფლიოს დაამახსოვროს მისი ეს უდიდესი და ფილიგრანული სიმღერები და შემოქმედება, და მათ შორის მეც, რომელიც აი დღეს უდიდეს ბედნიერებას გამოხარტავ, მისი დაბადების დღისა, მისი იუბილისა, 70 წლის იუბილე, და მე მინდა მას ვუსურვო,
რა თქმა უნდა უდიდესი წარმატებები, ნუ თუ შეიძლება კიდევ წარმატების ისეთი კვარცხლბეკები და ისეთი მწერლები დაიპყრო მან დიდებისა, თუ შეიძლება კიდევ რამე, მაგრამ ჯეუსულო გამოთქმა ვიცი ხოლმე ჩემი მეგობრებისა და ყოველას ვიმართ, ჯანმრთელი სიცოცხლე უსურვო. დიდხანს სიცოცხლე უსურვო. და უსურვო რომ აი ეს ანთებული, ანთებული და ისიც უსურვო რომ რადგან მან აგერ ახალი მეუღლე ყავს მას და მასთან ორი შვილი ყავს, რომ ის 42 წლის მეუღლე, იგი მას 25 წლით უფროსია, დიდხანს დიდხანს და არ გამოუვიდეს დიდებული პავაროტისა ვით პავაროტიმ რომ მოიყვანა ახალგაზრდა მეუღლე სხვათა შორის რამდენ მომღერალთან მას ჩაწერილი აქვს სიმღერები, აი გამორჩა მაპატიეთ რა შეიძლება და აფრიკა ამერიკისა გამოტოვება სადაც აი ეს გენიალურობა მისი და მე მინდა რომ გახვეს გამოყვეს ჩვენ გაყვეს ჩვენ მისადმი ეს დიდი ღრმა პატივისცემა ღრმა აი დიდი სიმპათიები და რა ვიცი დღეს ასე დიდებულ დღეს ვუსურვოთ ალბათ მე ვიცი რომ ათასობით ათასობით შემიერთდება მე ესე იგი მისი ამ დიდებული გენიალური ნიჭისა დამფასებლები შემიერთდებიან და გაიხარდებათ ის რომ აი ასე გამოხატავთ ჩვენ თვით აღიარებას პატივისცემას და არ მინდა დამავიწყდეს ახლა მე ამჯერად მე წერილთა სახლში ვიმყოფები და როცა ვთხოვე აი ამ ტკივილიან დღეებში ამ კორონავირუსის დღეებში მე ვთხოვე რომ მოეცათ ჩემთვის რაღაც დაეთმოთ 5-10 წუთი 15 წუთი დაეთმოთ რომ მე აქ გადამეღო ეს ყველაფერი და გამოხატეს ქალბატონმა ნატამაც გამოხატა აი ეს დიდი ესე იგი ფანატური სიყვარული მისი მართაც და მე მადლობა მინდა გადაუხადო ესე იგი მწერალთა კავშირსაც მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ ყველას აი ამ ყურადღებისთვის რაც მე დამითმეთ და დღეს ბედნიერი დღეა, დღეს დიდებული გენიალური შემოქმედის დღეა და მას კვლავ და კვლავ ულოცავ ამ გენიალურ იუბილეს სტივ ვანდერს 70 წლის იუბილეს. უღრმესი მადლობა ყურადღებისათვის. He's wanted just to be free.